Closest partners. And we are committed to deepening that partnership. In Tbilisi, NATO and Georgian officers are working. დღეს ისეთი ვითარება არის ჩვენს გარშემო დიდ სამეზობლოში, უფრო ფართოდ თუ განვიხილავთ არა მხოლოდ სამხრეთ კავკასიას, რომ შეუძლებელია ნატოს თავდაცვის მინისტერიელი ტარდებოდეს და რაიმე სხვა თემა ან სხვა ქვეყანა იყოს უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე რუსეთი. რუსეთის მოქმედებები სირიაში ერთის მხრივ და მეორის მხრივ მოქმედებები და დამოკიდებულებები ოკუპაციასთან მიმართებაში ორივე ქვეყანაში, საქართველოში და უკრაინაში, კიდევ ერთხელ ამბობ, შეუძლებელია არ იყოს მთავარი ფოკუსი. გუშინ ნატოს თავდაცვის მინისტრების ვახშამის ერთ-ერთი მთავარი თემაც, პრინციპში მთავარი თემა, არა ერთ-ერთი, არამედ მთავარი თემა სწორედ ეს იყო. NGC-ზე ნატო საქართველოს კომისიის ხდომაზე ჩვენ რა თქმა უნდა რუსეთზე არ გვისაუბრია, იმიტომ რომ კომისიის ფუნქცია და ამოცანა არის საქართველოზე საუბარი და ჩვენი ფოკუსი და მთავარი აქცენტი იყო იმაზე, თუ როგორ გავზარდოთ საქართველოს თავდაცვისუნარიანობა, როგორ გავზარდოთ ის ინსტრუმენტები, საშუალებები, პრაქტიკული ღონისძიებები გავაძლიეროთ იმისათვის, რომ უფრო მეტად დაცული იყოს ჩვენი ქვეყანა, ვიდრე ის არის დღეს. იყოს უფრო მეტად დაცული ხვალ ამ თავდაცვის მინისტერიალის შემდეგ, ნებისმიერი ასთი მინისტერიალის ან სამიტის შემდეგ. ეს არის ამ კომისიების ფუნქცია. მე ძალიან ვაყოფილი ვარ, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა ქვეყანამ რა თქმა უნდა ცალსახად დააფიქსირა საკუთარი განწყობა, დამოკიდებულება, უკიდურესად პოზიტიური განწყობა საქართველოს მიმართ, რეფორმების მიმართ, რომელსაც ჩვენ ვატარებთ პრაქტიკულად ყველა მიმართულებით თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისთვის, მაგრამ ამას გარდა ჩვენ მივიღეთ დამატებითი წინადადებები წევრი ქვეყნებისგან, უფრო მეტი ქვეყნისგან, ვიდრე აქამდე ყავდა. ჩვენ იცით თქვენ, რომ პაკეტის მხარდამჭერი 20 ქვეყანა იყო დღემდე 28 ნაცვლად და ჩვენ დღეს NGC-ზე უკვე პრაქტიკულად ყველა ქვეყნისგან მივიღეთ თანხმობა კონკრეტული შემოთავაზებებით, რომელ ასპექტში და რომელ მიმართულებაში იქნება ეს იგივე JTEC-ის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების სკოლის დაზვერვის ინფორმაციის გაცვლის და საზღვაო ავიაციის მიმართულებებში, ვინ რომელი ქვეყანა რა მასშტაბ და რა ძალით მიიღებს დამატებით მონაწილეობას იმისი, რაც უკვე გვაქვს. ჩვენ უნდა ველოდოთ ამ კომისიის ხდომის შემდეგ უფრო მეტ ნატოს კონსულტანტს და ინსტრუქტორს საქართველოში, ამისი პირობა მივიღეთ და ეს ერთ-ერთი ამოცანა ასეთი შეხვედრების. ასევე ჩვენ დავაყენეთ საკითხი სპეციალური დობის ფონდის, ეგრეთ წოდებული trust fund-ის შექმნის შესახებ, SNGP-ს ხარდასაჭერად და მე დიდი მაქვს, რომ ამაზე საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული. ყოველ შემთხვევაში პოზიტიურად იყო ეს ახმული ყველა მხარის მიერ.